ზუგდიდის საკრებულოში მეცხრე არხის წინააღმდეგ ბლოკადა ამდრომდე გრძელდება. ადმინისტრაციულ შენობაში არ უშვებენ ტელეკომპანიის, გადამღებ, ჯგუფს, დაცვის, სამსახური, მიზეზებს, ვერ ასაბუთებს, თუმცა ამბობენ, რომ ბრძანებას ასრულებენ. საკრებულოს ჩვეულებრივ, დღეებში სამი დაცვის, პოლიციელი, ემსახურება, ტელეკომპანია, მეცხრე არხის, გამოჩენის შემდეგ შენობაში დამატებითი ბრიგადა გამოიძახა. სიტუაცია გუშინ სამეგრელოში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტის შემდეგ გართულდა. ადგილობრივი ნაციონალები არეულობის გამოწვევას ცდილობდნენ, ისინი მეცხრე არხის ჟურნალისტებთანაც ჩავიდნენ კონფლიქტში. არ ამგონია რომ საკრებულოს სამსახურები იყვნენ მოზალადე. კამერა გამორთ. ძალიან დაწესებულება ასე. არ გაძლევ ინტერვიუს და რა იყო? რა იყო თქვენი გუშინ და ისაცე? რატო ძალადობდი ჟურნალისტები? ექსი ხარ დაიმიტო. რატო აგირსი? ემსახურებით ივანიშვილზე მეტი არაფერი. რატო საიდან? კამერა გამორთ ახლა. საიდან ასკრი?